საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემებით ბათუმში 2-დან 6 წლამდე ასაკი სულ 12,536 ბავშვია რეგისტრირებული. მათგან წელს მოზარდი საბავშვო ბაღში ჩარიცხვის სურვილი 3000-ზე მეტმა მშობელმა გამოთქვა, თუმცა სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებმა მხოლოდ 1322 განცხადების დაკმაყოფილება შეძლეს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებში რეგისტრაცია გუშინ დასრულდა. რა ხერხებს მიმართავენ მშობლები შვილების დარეგისტრირებისათვის და გეგმავს თუ არა მერია ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობას? ნინი ხარშილაძე თემის დეტალებით. Წელს ბათუმის საბავშვო ბაღებმა 1322 აღსაზრდელზე მეტის მიღება ვერ შეძლეს. მათი რიცხვი კი ვინც რეგისტრაცია გაიარა, მაგრამ დაწესებულებებში არასაკმარისი ადგილების გამო უარი ეთქვა 3000 საჭარბებს. IP ბათუმის ბაღების გაერთიანებაში ამბობენ, რომ მერვე და მე-13 ბაღები, სადაც ამდრომდე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს, აღსაზრდელების მიღებას 31 დეკემბერიდან შეძლებენ. საბავშვო ბაღებში გამოთავისუფლებულ ადგილებს კი ის პატარები დაიკავებენ, რომლებმაც რეგისტრაცია უკვე გაიარეს და დაწესებულებას ტერიტორიულად ეკუთვნიან. ჩარიცხულია 1322 აღსაზრდელი, ხოლო მერვე და მე-13 საბავშვო ბაღიდან აღსაზრდელები გადანაწილებული არიან სხვადასხვა საბავშვო ბაღებში. ამ შენობების რეაბილიტაცია უნდა დამთავრდეს, დასრულდეს დეკემბრის თვეში, ხოლო ეს ბავშვები თავისთავად შესაბამისად დაბრუნდებიან თავიანთ საბავშვო ბაღებში და აი ამ განაცხადის საფუძველზე დაუკავშირდებიან საბავშვო ბაღის გამგეები, პრიორიტეტების მიხედვით ჩაირიცხებიან ახლად საბავშვო ბაღის აღსაზრდელები. ქალაქში არსებული საბავშვო ბაღების გამგეები აღსაზრდელების მიღებისას უპირატესობას სასკოლო ასაკის უდედმამო და სოციალურად დაუცველი ოჯახების შვილებს ანიჭებენ. თუმცა ბაღში მოსახვედრად მშობლები ხშირად არაკეთილ სინდისიერ მეთოდებს მიმართავენ და ადმინისტრაციას არასწორ ინფორმაციას აწვდიან. სასკოლო ბავშვი ვერ დავტოვებარეთ, სოციალ დაუცველი ვერა მარტო ხელა და გაჭირვებული, ვიც პრიორიტეტები უფრო მეტად სარგებლობენ. მშობელი მომივიდა და მითხარო აი დედა გარდაცვლილი და გარდაცვლილი მიყავს და მიიღეთ გეხვეწები ჩემი დისშვილი და გავეკიდე მერე აი ორს ვერ თხო მისი შვილი მთხოვა მერე დაძდა მერე აღმოჩნდა რომ დედაც ყოლია ბავაზე მთელი ბაღი დამცინო და საერთოდ რა გარდაცვლილია გადასარევ ჯამთელი პედაგოგიკალია ის დედა ვიზეც მითხრა. ბათუმის მერიაში ამბობენ რომ წის ბოლომდე სამი ბაღის რეაბილიტაცია დასრულდება. შემოერთებულ ტერიტორიებზე კი სადაც ამხრივ განსაკუთრებით რთული სიტუაცია ახალი საბავშვო ბაღის მშენებლობა და არსებული შენობის რემონტი მიმდინარეობს. სამი ბაღის რეკონსტრუქცია დამთავრდება 25 დეკემბრამდე და ასევე კახაბერში ჩაეყარა საფუძველი ძველი ახალ ბაღს, რომელიც უკვე 2015 წელს დასრულდება რა. აი ამ ეტაპზე მხოლოდ ამის გაკეთება შეგვიძლია, რა თქმა უნდა, შემდეგ სექტემბერში გაიხსნება კიდე გონიოს ბაღი, დამთავრებულია იქ სარემონტო სამუშაოები დამთავრებულია და ეს მაქსიმალურად ვეცდები დრო რა შეიძლება მეტი ბავშვი დავაკმაყოფილო. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემებით ბათუმში 2-დან 6 წლამდე ასაკის სულ 12,536 ბავშვია რეგისტრირებული.